მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროზე. ყვიმი. დამიწვახელი. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება 78 კარის დასტა. 78 კარის ტარო. ასე თემაზე. რა გზას გიჩვენებთ ტარო? Როგორ უნდა მოიქცეთ? Რა გზას უნდა დაადგეთ, რომ მიაღწიოთ თქვენ შანაფიქრს? ვნახოთ. ვნახოთ, აბა რას გიჩვენებთ ტარო. Მოდით სამ ვარიანტად გავშალოთ. აი ასეთნაირად გავაკეთებ ახლა. Რა გზას გიჩვენებთ ტარო, რომ თქვენ უფრო ადვილად, უფრო მოხერხებულად მიხვიდეთ თქვენ შანაფიქრამდე და აისრულოთ თქვენი შანაფიქრი? Პირველი ვარიანტი, მეორე ვარიანტი, მესამე ვარიანტი. აი ესე. Რა გზას გიჩვენებთ? Პირველი ვარიანტი, თქვენ რაღაც ძალიან მოდუნებული ხართ და არ დგამთ აქტიურად ნაბიჯებს. პასიურობას ამჯობინებთ, თითქოს ელოდებით. აი როდის მოვა თვითონ ის მოვლენა, ის თქვენი ჩანაფიქრი როდის მოვა თქვენთან? ასე არ გამოგადგება. თქვენ თვითონ თუ არი აქტიურად, ის თქვენი ჩანაფიქრი დარჩება ისევ ისე. აბა მეორე ვნახოთ. მეორე ვარიანტში თქვენ უფრო უნდებით ფიქრებს, სევდას, დეპრესიას, აქაც ფიქრების ამბავია. აქაც. აბა მესამე ვარიანტი ვნახოთ. მესამე ვარიანტში კიდევ უფრო უკეთესად არის საქმე. აქ ჩანს ექვსიანი უკვე ნაბიჯების გადადგმა და შეხვედრა ამ თქვენ ჩანაფიქრთან. მე ხლა არ ვაკონკრეტებ ამ ჩანაფიქრს, რასთან არის დაკავშირებული. შეიძლება კარიერა იყოს, შეიძლება საყვარელი ადამიანი იყოს. განვაგრძოთ ახლა საუბარი. Პირველი ვარიანტი, როცა აბსოლუტურად სტაგნაციურ მდგომარეობაში ხართ, როცა ნაბიჯს არ დგამთ, აი თითზე არ დებთ იმისათვის, რომ თქვენი საწადელი, აი რაღაცა ოცნება ასრულდეს. აბა ვნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ ამ სიტუაციაში. პირველი ვარიანტი, აი აქ ჩანხართ თქვენ, როგორ იცით, აი მართლა თითქოს მაგია გაქვთ გაკეთებული, თითქოს რაღაცა ჯადო გაგიკეთათ ვიღაცამ. აი ვერაფერს ვერ აკეთებთ. ეს არის მარტო საუბარი, მარტო საკუთარ თავთან ლაპარაკი, მარტო ფიქრი, მარტო ოცნება. ვერაფერს ვერ აკეთებთ. გაჩვენოთ პირველი ვარიანტი. ხომ არ გეცნობათ თქვენი თავი? ეს შეიძლება ორივე სქესს ეხებოდეს, როგორც ქალბატონებს, ასევე მამაკაცებს. ნახეთ, როგორ არის ჩაშვებული ადამიანი, ხედავთ? ჩაშვებული ფიქრებში. Ну, мамакацები ჩანან აქ როგორც ალკოჰოლზე დამოკიდებული, ან მოსაწევზე, ან რაღაცა სხვა ნივთიერებებზე. ქალების შემთხვევაში უფრო დეპრესია. ნახეთ, ეს კიდევ სიტუაცია, რომელიც ჩანს თითქოს მაგიაა გაკეთებული, რაღაცა მოჯადოებული, რაღაცა შავმაგიური სიტუაცია. პირველი ვარიანტი, აი ესეთი ჩანს. ეხლა რომელი ვარიანტიც გეცნობათ თქვენთან მიმართებაში, აი ეს არის თქვენი. თქვენი ვარაუდით, რომ ფიქრობთ, აი მაგათად ეს ვარიანტია ჩემი, აი ესეა. ნახოთ ისევ პირველ ვარიანტზე ვსაუბრობ. აქ რამდენად გაქვთ თქვენ პერსპექტივა, რომ აი ამ უძრაობის ფონზე თქვენ მიაღწიოთ თქვენ შანაფიქრს? ნახოთ. შანსი, პერსპექტივა, პირველ ვარიანტზე ვსაუბრობ. პერსპექტივა გაშვებული გაქვთ ხელიდან. და ეს უკვე წარსულშია გადასული. ნახოთ კიდევ დამატებით. თქვენი ჩანაფიქრი რამდენად არის პერსპექტივა, რომ თვითონ მოვა თქვენთან? აბა ვნახოთ. თქვენი ჩანაფიქრი რამდენად არის პერსპექტივა, რომ თვითონ მოვა თქვენთან? აქ ჩანს კვერთხების დედოფალი. როგორც ეტყობა, აი ეს პირველი ვარიანტი უფრო მამაკაცებს ეხებათ. კვერთხების დედოფალი ამოვიდა თქვენს გულში, არის აი ეს ქალბატონი, აი ეს. აბა ვნახოთ, ეს ქალბატონი რამდენად გადმოდგავს თქვენკენ ნაბიჯებს. ვნახოთ, აბა შევხედოთ. მამაკაცებო, თუ თქვათ უარყოფითი პასუხი იქნა, არ გავაჟღერებ, კარგით? აბა ვნახოთ, მისგან ნაბიჯები. თქვენ წარმოიდგინეთ, მე ხლა არ ვიცი ეს რა პერიოდია, პერიოდს არ ვამბობ მე საერთოდ, იმიტომ რომ ტაროში
ნაკლებად სარწმუნოა პერიოდებზე საუბარი და რაღაცის თქმა, რომ აი ორ კვირაში მოხდება, ერთ თვეში მოხდება თუ რა მოხდება. აქ ჩანს ამ პიროვნების ქალბატონის ნაბიჯები. აი ნაბიჯები ჩანს სხვათაშორის გადმოდგავს ეს პიროვნება, ან დაგირეკავთ, ან არ ვიცი, რაღაცნაირად ჩანს კონტაქტზე გამოსვლა მისი. ნახოთ, აბა შევეკითხოთ ერთი თქვენი შეხვედრა. თქვენი შეხვედრა პირველ ვარიანტზე ვსაუბრობ ისევ. პირველ ვარიანტზე ვსაუბრობ ისევ. პირველ ვარიანტზე ვსაუბრობ ისევ. მოკლედ, აი როგორი სიტუაცია, იცით, თქვენი ურთიერთობა არის აი ეს 50-50-ზე. ანიქით, ანაქეთ. რაღაცა ბოლომდე კიდევ არ არის გარკვეული და მოდით აი აქ გავჩერდები. ხო, დანარჩენი თქვენიცით უკვე, ახლა ყველაფერს ხო ვერ ვიცი აქ. კარგით, ახლა შემდეგი ვარიანტი და ვსაუბრობთ რაზე. თქვენ ჩანაფიქრზე, ხო? ჩანაფიქრის მიღწევისთვის რას აკეთებთ? თქვენი ნაბიჯები და რას გთავაზობთ? ტარო, რომ თქვენ მიაღწიოთ თქვენს ნაბიჯებს. აა, ეს შეკითხვა, ხო? რას გთავაზობთ, ტარო? ნახოთ, აბა რას გთავაზობთ. რას გთავაზობთ თქვენ, ტარო, რომ მიაღწიოთ თქვენს შანაფიქრს? რას გთავაზობთ? აქტივობა და მხოლოდ და მხოლოდ აქტივობა. აქტივობა, რწმენა, შემართება. Ну, а як ჩანს ესეთი სიტუაცია. ეს არის პაჟის თასები, პაჟის თასები, შეყვარებული მამაკაცი, რომელიც თავის თავში იხარშება. იხარშება თავის თავში, თავის გრძნობებში. მოგეთ აქტივობა. აქტივობა გადაგარჩენთ. ან იქით, ან აქეთ. რეალობას თვალები უნდა გაუსწოროთ. მეორე ვარიანტი ვნახოთ. მეორე ვარიანტი. რას გირჩევთ, რა გზას გირჩევთ, ტარო? რომ უფრო ადვილად მიაღწიოთ თქვენ შანაფიქრს, ნახოთ. არა, ბოდიში, ეს მესამე ვარიანტია. ის იყო მესამე ვარიანტი, მე აქეთკენ მეორე ვარიანტი მაქვს. მეორე ვარიანტი, რა გზას გთავაზობთ, ტარო, რომ მიაღწიოთ თქვენ შანაფიქრს? რა გზას გთავაზობთ? ეს არის ათიანის თასები. ათიანის თასები, აქ ჩანს ეგრევე ბედნიერება, დიდი ბედნიერება. თქვენი სურვილი, ეგრეთ წოდებული სურვილი, ოცნება, რომელიც ვიზუალიზაციად გაგიხდიათ თქვენ უკვე, წარმოდგენებში უკვე ოცნება, ვიზუალიზაცია ერთმანეთშია უკვე არეული თქვენთვის. აქ ჩანს თქვენი გამარჯვება. ამ საკითხთან დაკავშირებით, აი ეს სურვილია თქვენი კონკრეტულ პიროვნებასთან დაკავშირებით. აი ეს ჩანს შემოკარგებოდა. ვნახოთ, აბა ვნახოთ, როგორ იგრძნობთ თავს ამ ბედნიერებაში. პერსპექტივა ამ ბედნიერების განხორციელება. კი ბატონო, ექვსიანის მონეტები ჩანს, როგორც ღვთის მადლი, ისე მეორე ვარიანტისთვის გამართლება ჩანს სურვილებში. მეორე ვარიანტისთვის ჩანს გამართლება და აქ როგორი სიტუაცია, იცით, რას გთავაზობთ, ტარო? ტარო, გთავაზობთ სიმშვიდეს, სიყვარულში ყოფნას, შეინარჩუნეთ სიმშვიდე, გაწონასწორებულობა და აი შეიძლება იყოს ამ შემთხვევაში თვითონ მოდის უკვე ეს. თვითონ გამოდის კონტაქტზე პარტნიორი. აი ეს არის ძალიან კარგი სიტუაცია, მეორე ვარიანტი. შემდეგ მესამე ვარიანტისთვის რას გთავაზობთ, ტარო? იმისათვის, რომ ძალიან ადვილად მიაღწიოთ თქვენ შანაფიქრს. ნახოთ, რომ თქვენი შანაფიქრი, თქვენი სურვილი აისრულოთ. რას გთავაზობთ ამისთანას? ნახოთ. აქ ჩანს სამიანის კვერთხები. ეს არის წარმატების გზა, გაბედულად იმოქმედეთ. აგრეთვე კვერთხების რაინდი ჩანს აქ. კვერთხების რაინდი და ეს არის შემდგარი პიროვნება, ძალიან ჭკვიანი, სერიოზული, რომელიც აკვირდება სიტუაციას. ანუ თქვენზე მაქვს საუბარი. სერიოზული, რომელიც აკვირდებით სიტუაციას. ნაბიჯებს დგანთ ძალიან ფრთხილად. ეს არის ძალიან კარგი. და მინდა გითხრათ, რომ
Titeuli tkveni nabiji aris gatvlili. Mi ar vici ra karnahopt am sibrznes samqaro. Samqaro karnahopt, ra tkma unda. Da survilis miqceva, nakhot chanapikris miqceva. Chanapik, nu ragatsa simdzimebis. Ragatsa simdzim es advili misaqcevi ar aris. Advili misaqcevi ar aris, tkven khat molodinis rejimshi, 7 anis monetebi amovida. Da, tkvens misagebels autsileblat miigebt, rats gekutnit imas autsileblat miigebt. Tumtsa ikneba rtuli gza, magram autsileblat miigebt. Ai eseti situatsia mesame variantshi. Ese igi chven visaubret aset temaze, ras girchevt taro, rom advilat miagtsiot tkven chanapiks. Tkveni chanapiksis advili gza. Ai ese ესეთი ინფორმაცია მოგაწოდათ და რომ ეხა ვიღაცაზე რეზონირდებოდა, ვიღაცას ენიშნებოდა ეს ინფორმაცია, ვიღაცას არა. თვითონ ვარიანტებზე ვსაუბრობ. თვითონ ვარიანტებზე ვიღაცას ენიშნებოდა ეს რომელიმე ვარიანტი. აი უმოქმედობა პასიურობაზე სადაც იყო საუბარი. Დიდი მადლობა შემოკარგებო, რომ იყავით ჩემთან ერთად. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, დააცკაპეთ. Თითოე თქვენი ლაიქი აუცილებელია პირველ რიგში თქვენთვის, რომ მადლიერება გამოხატოთ ტაროს მიმართ. Taroствуis, chemtvis aris tkveni laikebi, zalim mishnovani, chemtvis ugo samotivatsio da taros arxis tsarmateba ganvitarebisvis. Rats shekheva personalura taros kartis gashlis surultatvis, shegaxsenebt chems telefonis nomers 599577343. Vimeoreb 599577343. Damireket WhatsApp-shi, Viber-shi, Messenger-shi, Skype-shi, Telegram-shi. Რომელშიც გნებავთ, რომელ აპლიკაციაშიც გნებავთ, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ და ვთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებთ გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული და დამშვიდებულიც. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ ამ გზაზე. მომავალ შეხვედრამდე.